კარიერის გამოშვების გვაქვს დუკას მოკლე ჩარტა, ხო? მოკლე გამოშვება, იმიტომ რომ მოკლე ჩარტა. ხო, ჩვენ ახლა გაჩვენებთ სიუჟეტს, სადაც მუშაობ იქ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში. არის პატარა კუთხე გამოყოფილი, პატარა კუთხეც არ არის, საკმაოდ დიდი ოთახი არის, სადაც შიშიმ უპირებს ვავარჯიშებთ. აქ არის განსხვავება ის, რომ ეს არ არის რეაბილიტაციის რაღაცა საათები, ეს არის უბრალოდ გამაჯანსაღებელი, რაღაც ფიზკულტურის ვარიანტი არის, სხვადასხვა დღის ცენტრებიდან, თბილისის სხვადასხვა დღის ცენტრებიდან მოჰყავთ შიშიმ უპირები და იქ ავარჯიშებენ ჩვენს ინსტრუქტორთან ერთად. კი, ძალიან კარგი ესეთი. მიადაესწრო ტრაშელაშვილი. კი, ძალიან ბევრჯერ, რამდენჯერაც შევედი, იმდენჯერ ბავშვები სულ ხალისობენ, ცეკვავენ, თამაშობენ, სულ გამომემკიდებიან ხოლმე და კი, ძალიან ლამაზია და მარიკო იქ თავის ინტერვიუ ჩაწერა და ჩვენი ნიჭიერი მარიკო. მარიამ ფირიაშვილი სპორტულ გამაჯანსაღებელი ვარჯიშების კურს მესამე თვეა გადის. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის პროექტის სახელწოდებით გაჯანსაღება ჩემი არჩევანია 8-დან 28 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ხორციელდება. ჩვენ ყავს სულ 100-მდე ბენეფიციარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომლებსაც ეძლევათ საშუალება ჯამთელი ცხოვრების წესით იცხოვრონ, გაჯანსახდნენ, გაძლიერდნენ უფრო. თვითონ გარემო მთლიანად ჩვენ ცენტრში ადაპტირებულია, პანდუსები გვაქვს, სველი წერტილები აბსოლუტურად ადაპტირებულია და რავით მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ახალგაზრდებს, რომლებიც არიან 8-დან 28 წლამდე, მაქსიმალურად პირობა შევქმნათ იმისთვის, რომ ღირსეულად და ბედნიერად იგრძნონ თავი. სპორტულ გამაჯანსაღებელი ვარჯიშების პროცესს სამკურნალო ფიზკულტურის მეთოდისტი განსაზღვრავს. სწორად შერჩეული ფიზიკური აქტივობა ბენეფიციართა მოტორული ფუნქციების გაუმჯობესებას ან აღდგენას უზრუნველყოფს. ზოგი ბენეფიციარი საერთოდ ერთ პრესის ვარჯიშსაც ვერ აკეთებდა. დღეს აკეთებენ უკვე 10-15 ათეულობით კომბინაციებში ზედა პრესი, ქვედა პრესი, ტრენაჟორებთან ურთიერთობის უნარჩვევები ჰქონდათ აბსოლუტურ ნოლზე. და აი ამ რამოდენიმე თვის 3 თვის განმავლობაში დამოუკიდებლად შეუძლიათ ისეთ რთულ ტრენაჟორზე სამართავად, რაც არის სარბენი ბილიკი და სისწრაფის დაყენება და რეგულაცია, უკვე ამასაც აკეთებენ. გამიჭირდა თავიდანვე მოვდიოდი იმას ფეხის გაწელები რაღაცა მიჭირდა, რა თქმა უნდა. და ეხლა ვაკეთებ ისე, როგორც უნდა გავაკეთო. თბილისის დღის ცენტრების ბენეფიციარებს ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ბაზაზე არსებული სპორტულ გამაჯანსაღებელი დარბაზი უსასყიდლოდ ემსახურება. პროექტის ავტორები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სოციუმში ინტეგრირებას და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათ აქტიურ ჩართვას ისახავენ მიზნად. ფიზიკური აქტივობა არის ერთ-ერთი საშუალება, რათა განვიტვირთოთ და აქტიურად ჩავაბოთ ყოველდღიურ ცხოვრებისეულ გამოწვევებში. სამწუხაროდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დღესდღეობით საქართველოში მოკლებულნი არიან აღნიშნულ მომსახურებას, ვინაიდან აქ არის სხვადასხვა მიზეზები. სწორედ ამიტომ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულმა ცენტრმა მიიღო ეს გამოწვევა და თავის თავზე აიღო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ფიზიკური აქტივობების საკითხი. სპორტულ გამაჯანსაღებელი ვარჯიშები, რომლებსაც ბენეფიციარები კვირაში 2-ჯერ 1 საათის განმავლობაში ასრულებენ, მათ ფიზიკურ შესაძლებლობებთან ერთად ფსიქოემოციური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც უზრუნველყოფს.